Ასასვლელი დასაწინებელი არ მაქვს ქუჩაში ვარ ფაქტიურად სიცივეში რომ არ მქონდა იმიტომ ძაზე წვალებით მეზობლების ნახმარებით იმე დავაჟენეს ერთი ოთახი ცირეწლოვან შულთან ერთად მარინე ხუციშვილს ღამის გათენება ქუჩაში მოუწევს ერთადერთი ოთახი რომელიც მეზობლების დახმარებითა და ბანკის კრედიტით რამდენიმე თვის წინ ააშენა მუნიციპალურმა ინსპექციამ დაუნგრია ოჯახი მეორე თვეარაც ამ სახლში ცხოვრობს ამიტომ წესით ინსპექციის წარმომადგენლებს მისი სახლის დანგრევის უფლება არ ქონდათ ნანგრევებიდან კი მხოლოდ მცირე რაოდენობის ნივთების გამოტანა შეძლო რომლებიც დაზიანებას გადაურჩა ცხოვრობდი შიგ ყველაფერი შიგით მაგაგეთ ყონახე და ის ყველაფერი ლოგინი ვეში ყველაფერი Tamile, ce suhel, saname magazidan, mowedi, da, isa, ucui, da, le celi, da, ucui, da, cola pe ei. Și m-au dat, isa, cum se vorba, sa mi-o dat, da, i zine mai zo. Telegami, a cava, te de la cava, că nu ar fi. Azi, rogul, și ele, mă rog, pau, ște, are picrez, rogi, a hit, horom, smart, hai, se cu arda, va lagă, mi-o trui la ciunceli, cola pe ei, a gata. Nahela, șebiana. Aprekis დასახლებაში ინსპექციის წარმომადგენლები გვიან ღამით გამოჩნდნენ და მძიმე ტექნიკის საშუალებით 33 სახლი დაანგრიეს. Მფლობელებმა შენობები რამდენიმე თვის წინ დედაქალაქის კუთვნილ მიწაზე უნებართო დააშენეს. უსახლკარო დარჩენილები ამბობენ, რომ დაგეგმილი დემონტაჟის შესახებ მათ არც წერილობითი და არც სიტყვიერი გაფრთხილება არ მიუღიათ. Წუხელ დაანგრიეს, გაუფრთხილებლად არც ვიცოდეთ და ჩვენ მერე ისგანაც ვიყავით გაფრთხილებულები, რომ ანუ გითხრეს უბრალოდ, რომ არ დაგვინგრევდნენ და რაღაც იმედს გვაძლევდნენ ნამდვილად რაღაცა. Ჩვენ რაც შეგვეძლო ხარ ის როგორღაც ზოგ ნასესხები ფული ზოგი ვალები ეს ვალებით გვაქ აშენებულები არც მოგ წასასვლელი არსად მეგობრებთან ესე დატოვებულები მყავს ბავშვები სუ სამი მყავს სამი ვარ მარტო ხელა დედა ვარ კალაძემ ან მერიის თანამშრომელმა რომ ეს სახლები ჩვენ იმის მიზნით ავაშინეთ რომ რაღაცა ფულის შოვნის ინტერესი ქონდა არა სისულელე არ გვინდა ნუ გაგვიფორმებენ ნურც გაგვაგდებენ გვაცხორ მოგცენ ამ სანაგვე რათ უნდა თავრობას გამაგებინეთ აქ რათუ და ჩიტი არ დაფრინავს აქ და ხი არ ხარობს ქვაზე ბალასზე ვაშენებთ დედაქალაქის მერი ამბობს რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწებზე სახლები უკანონოდ რამდენიმე კვირის წინ აშენდა ფიქრობს რომ ამ პროცესების მიღმა გარკვეული თაღლითური ჯგუფები დგანან რომლებიც მოსახლეობას ხელშეუხებლობის გარანტიებს აძლევენ არსებობს გარკვეული თაღლითური ჯგუფები ვინც აგულიანებს ვინც ეუბნება ადამიანებს რომ შეუძლია თითქოს მუნიციპალურ და სახელმწიფო დახმარებაში არსებულ მიწისნაკვეთებზე შევიდნენ და ააშენონ შენობა ნაგებობები და შემდეგ საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები მერის შერჩევით სამართალზე მიუთითებენ. მათი თქმით, კახა კალაძე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწებზე ქართული ოცნების დეპუტატების უკანონო დაშენებულ სახლებს არ ანგრევს. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ უკანონობაზე მწვანე შუქი საკუთარ თანაპარტიელებს სწორედ კახა კალაძე მაუნთო. Ხედავთ ასევე ქართული ოცნების დეპუტატებს, რომელსაც ასევე უკანონოდ აქვთ მუნიციპალურ მიწაზე აშენებული სახლები, ხედავთ უკანონოდ აშენებულ სავაჭრო ფართებს, ხედავთ მაგალითად ვარკეთლში უკანონოდ აშენებულ ცხასართულიან კორპუსს, მაგრამ ამათ არავინ არაფერს არ უნგრევს, რატომ? იმიტომ რომ დალაგებულები არიან კახი კალაძესთან და არიან ამ მაფიოზური ქართული ოცნების კლანის წევრები. ბატონ კალაძეს მიდან მიმართო. კანონი მხოლოდ ჩვეულებრივი რიგითი უბრალო ადამიანების შემთხვევაში რა ახსენდება და გადაწყვეტს რომ მათ დაუნგრიოს სახლები წვიმაში ღამით ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე და ქუჩაში დატოვოს ადამიანები მათ შორის ბავშვებთან ერთად მინდა უთხრა და ურჩიო რომ კანონი პირველ რიგში გაახსენდეს მაშინ როდესაც თავად იქცა უკანონობის და კორუფციის სიმბოლო ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში უნებართო დაშენებულ სახლებს მერია უკვე წლები აანგრევს არადა უკანონო სახლებს სოციალურად დაუცველი და შეჭირვებული მოქალაქეები აშენებენ რომლებსაც წასასვლელი არსად აქვთ რაბედიელი ძამთარში ღია ცის ქვეშ დარჩენილ ათობით ოჯახს უცნობია